ქორწინებთო, რომელმა სიკვდილი გადაქარმა შმეგი დაარდგვინო ცხოვრებას ოფელს ამოანიჭებ. შენ უფალო განვითა სიკვდილისა დამდგონველი და საფლავ. აღძრდნენ ღმერთი და განივლინეთ ყოვლებდნენ. მესიას დღე რომ ექონა უფალმა, ვიხარეთ და ვიშვედეთ ამაშინა. და ყოველთა სამშობლოთა თავდადებულთა, რათა შენ და მათ ყოველთებანი მათ უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დღეს პატივი მივაგეთ ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის დაღუპულ გმირებს. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს, თითოეულ მოქალაქეს გააჩნდეს სოლიდარობის გრძნობა ჩვენი დაღუპული სამხედროების მიმართ, მათი ოჯახის წევრების მიმართ და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებით და საქმიანობით ვიყოთ მათ გვერდით, ვიდგეთ მათ გვერდით, რითიც შეგვიძლია, როგორც შეგვიძლია. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობა მინდა მოუხადო ყველა სტუმარს, რომელიც დღევანდელ ასე ვთქვათ, მცირე ღონისძიებას დაესწრო. უმშუშებელია ეს ტკივილი, რომელსაც ჩვენ გავიცდით, როცა გვიწევს მოსვლა ჩვენი და როცა მოვდივართ ჩვენი გმირების საფლავებზე. დღეს ასეთი დღეა, ჩვენ ვიხსენებთ საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირებს. ძალიან სამწუხაროა, როდესაც ისეთი ადამიანური ტრაგედიები, რომელსაც სამწუხაროდ ვაწყდებით საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან, როდესაც არ ხდება ჩვენი თანამოქალაქეების საკუთარი ახლობლების საფლავებზე შეშვება, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი, ეს არღვევს ძალიან ელემენტარულ ადამიანურ უფლებებს. კიდევ ერთხელ მინდა დღევანდელ დღეს გამოვეხმაურო, დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენი გმირების ოჯახებს იმ თავდადებისთვის, რაც მათმა ოჯახის შვილებმა მათ გაწიეს საქართველოს სუვერენიტეტისთვის და დამოუკიდებლობისთვის. დღეს პატივი მივაგეთ ჩვენ გმირებს. მათ წმინდა ძვლებზე დგას ჩვენი ქვეყანა, მათ წმინდა ძვლებზე იწერება ჩვენი ისტორია. მე მინდა მადლობა მოუხადო ამ გმირების აღძრ მშობლებს, ოჯახებს, რათა მათ აღუზარდეს ჩვენ სამშობლოს ღირსეული გმირები. როდესაც თითქმის მთელი საქართველო მიაგებს პატივს მიცვალებულების, თავისი მიცვალებულების ხსოვნას, თავდაცვის სამინისტროს ღონისძიება არის საქართველოსთვის დაღუპული ბიჭების აფხაზეთში, სამაჩაბლოში დაღუპული ბიჭებისათვის და მათი საფლავებისათვის პატივის მიგება და ჩვენ მივესალმებით ასეთ ღონისძიებას, პარლამენტიც მონაწილეობს ამ ღონისძიებაში დღეს და ვფიქრობ, რომ ჩვენი ბიჭების სულების უკტავსაყოფად ეს არის ძალიან სწორი და ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება.